მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენ მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ ყოველდღიური პროგნოზები, ინფორმაციები და აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოჟოძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. თქვენ ორნი რა ენერგიების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით? Ამ ენერგიებში მოიაზრება ადამიანები, რომლებიც თქვენს გარშემო ტრიალებენ. Ან უშუალოდ თქვენ თვითონ რა ენერგიების მატარებლები ხართ? თქვენ და ცალკე ის. Აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა რა ენერგიების ზეგავლენის ქვეშ იმყოფება თქვენი წყვილი. Აბა ვნახოთ. Zogi Kalbatoni ambobs, rom ar mimartleps pira tsovrebashi, pira sagitkhebshi, ar mimartleps, ar mimartleps, ar mimartleps. Aba vnakhot mizezi. Visats ar umartleps, rashia sakme. Iknebes aim energiebis bralia, romelsats kmnian chvens irgvlev mqopi adamianebi. Da, ratkmunda chvens. Შეიძლება ჩვენს სუფთა ენერგეტიკა გვაქვს, მაგრამ ჩვენს პარტნიორს უკვე აღარა. ხომ გესმით? Ან პირიქით, ჩვენს პარტნიორს სუფთა ენერგეტიკა აქვს, მაგრამ ჩვენ არა. Აი, ასეთ შემთხვევაში პარტნიორები ერთმანეთის ენერგიების გაცვლა-გამოცვლას ახდენენ და ესეც მოქმედებს ურთიერთობებზე. Აბა ვნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის, რომ აი პირდაპირ გენიშნოთ და პირდაპირ რეზონირდეს თქვენს არსებულ სიტუაციასთან მიმართებაში. აბა ვნახოთ. თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს ოშოძენ ტარო? ენერგეტიკულად, ენერგეტიკულ თვალსაზრისით თქვენი ურთიერთობა, თქვენ ორის ურთიერთობა რაღაცა აკლია თქვენს ურთიერთობას, აი რო იყოს მარილი აკლია, რომ აი სრული ბედნიერებისთვის რაღაცა აკლია, რაღაცა რომ ბედნიერად იგრძნოთ თავი. აბა მოდით მიახლოვებით იქნებ, გავიგოთ ჩვენ რაშია საქმე. Мамакаци ცოტა გულგრილობა ჩანს. Ილუზიის მიღმა იმყოფებით პირადად თქვენ. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს ურთიერთობა არის თქვენი? აბა ვნახოთ. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს ურთიერთობა არის თქვენი? აქვე გაჩნდა შეკითხვა. Როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამ ურთიერთობას? ნამდვილად თქვენია? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ოშოძენ ტარო თქვენთან მიმართებაში. Ისეთ ქონდათ ბედნიერი წუთები, ბედნიერი დღეები. Თქვენ ამას აცნობიერებთ ყველაფერს აბსოლუტურად. Იცით, აქ არ ჩანს ახლა თქვენი ისეთი დიდი სიყვარული, რომ აი რომ ვთქვა, რომ აი თქვენ ვერ ხედავთ მინუსებს. თქვენ ყველაფერს კარგად ხედავთ პარტნიორში. ისეთ დონეზე გიყვართ. ყველაფერს კარგად აცნობიერებთ. ეს ურთიერთობა წინ დაუხედავი ნაბიჯი იყო. თქვენი მხრიდან წინ დაუხედავი გადადგმული ნაბიჯი. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს აი ეხლანდელ თქვენს ურთიერთობას ოშოძენ ტარო. ეხლანდელ თქვენ ურთიერთობას, თქვენი ურთიერთობა ეხლა არის შენელებული და ცოტა არ იყოს ეს გაფიქრებთ. ეს გაფიქრებთ, იმიტომ რომ რაღაც ერთ დონეზია გაჩერებული ეს ურთიერთობა.
და თქვენი პარტნიორი უფრო აქტიურობს, თითქოს გასვლა უნდა ამ ურთიერთობიდან. ან შეიძლება გასვლა არა, მაგრამ უფრო აქტიურობს რაღაცა სხვა ქალბატონების მიმართ, რაღაც აქტივობებს ამჩნევთ და თქვენს მიმართ უფრო როგორია, იცით? Აი, უფრო გაცივდა, ისეთი მუხტი აღარ არის, როგორც ადრე ჰქონდა თქვენს მიმართ. Აი, ეს გრძნობები და მისწრაფება თქვენს მიმართ. Ეხლა თითქოს უფრო როიტყვენ, აი, თქვენს გარეშე უფრო ბევრ დროს ატარებს გარეთ, მეგობრებში და ამას ეს შეუმჩნევლად თქვენ არ გრჩებათ. Მოდით, რას გირჩევთ დაარვა, ნახოთ ამ ურთიერთობაში რას გირჩევთ. Ამ ურთიერთობაში თქვენ ებღაუჭებით ამ ურთიერთობას. Ძალიან გინდათ რომ შეინარჩუნოთ თქვენ ეს ურთიერთობა. Ძალიან. Მოდით ვნახოთ, აბა რა ენერგიები ტრიალებს ამ ურთიერთობაში. Ამ ურთიერთობაში. Აი, თქვენ თავს რომ მკითხოთ, თქვენ ბედნიერი ხართ ამ ურთიერთობაში? ბედნიერი ხართ? აკრო ჩანს რომ არ ხართ ბედნიერი. უკმაყოფილო ხართ, რაღაცა იცით რა არის? ბოლომდე კმაყოფილი თქვენ არ ხართ. მეტი გინდათ ამ ურთიერთობიდან, მაგრამ ის მეტი აღარ არის. თავიდან იყო ის მეტი, მაგრამ ის მეტი დაიკარგა. აღარ არის ის მეტი. Და აქედან გამომდინარე, თქვენ ცოტა სევდაში ხართ ჩავარდნილი, აი ამასთან დაკავშირებით. Რომ თითქოს რაღაცა დაკარგეთ. Აი ის ვირფასი ურთიერთობა, ის ვირფასი მუხტი, რაც ადრე გქონდათ, ის აღარ არის ეხლა. აბა ვნახოთ გარეში ადამიანების ზეგავლენა ამ ურთიერთობაზე. Გარეში ადამიანების ზეგავლენა ამ ურთიერთობაზე. Გარეში ადამიანები მშვენივრად კარგად ერთობიან თქვენი ცქერით. Შეიძლება ითქვას, რომ აი ბევრი მოსეირი ადამიანი ყავთ. ბევრი ადამიანი არის ჩასაფრებული თქვენს ურთიერთობაზე და კარგად გამიგეთ. Უფრო მეტი არის ჩასაფრებული, რომ უნდათ რომ არ იყოთ ერთად, რომ დაიშალოთ. უფრო მეც უნდა რომ დაიშალოთ, ჩემო კარგო. ხო, ვნახოთ ახლა თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა, ვნახოთ თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა, ვნახოთ მომავალში. Ადამიანი, რომელიც გულწრფელობით დიდად არ გამოირჩევა, ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, მისი გულწრფელობა აქ არ ჩანს. Ის არ ღვევს ამ ურთიერთობას. არ ღვევს ამ ურთიერთობას და ბოლოს ის იტყვის თავის სიტყვას. რაღაცა თავის პრეტენზიას იტყვის. Შეიძლება უკვე ნათქვამი აქვს თქვენთვის. ხმამაღლა იტყვის. Რომ მას უნდა განთავისუფლება ამ ურთიერთობიდან. Აი, მას უნდა თავისუფლება. მოდით, აბა შევეკითხოთ ახლა ლენორმანს, რა სიტყვის ლენორმანი. ჩემი პარს, ჩემი ლენორმანი. ერთმა ქალმა მომწერა საყვედურებით, რომ არა, პირადად მე არ მეკუთვნოდა, ზოგადად ტაროლოგებს, აი ვინც YouTube-ზე აი ესე ვშლით ვიდეოებს, ისა საჯარო გაშლებს, ვინც აღოციელებ და ვიდეოებს დებთ. ჩვენი მისამართით თქვა, რომ რა არისო, მეტი წილი არისო ნეგატიური ინფორმაციაო და ადამიანებსო სჯერათო თქვენიო, თქვენი სჯერათო და ანგრევენო ოჯახებსო. შემოკარგებო, კარგით რა. Ნუ თუ ასეთი ბავშვები ხართ, რომ
შეიძლება აროს ინფორმაციაზე თქვენ ოჯახები დაანგრიოთ და ადამიანებს აწყენინოთ. Ეს არ შეიძლება. Მე სულ გაფრთხილებთ, რომ სერიოზულად ნუ მიიღებთ. Ეს არის საჯარო გაშლა. Საჯარო. Მიიღეთ როგორც თავშესაქცევი. Აი როგორც როიტყვენ აი საღამოთი რომ მიყურებთ გართობის მიზნით. Მე იმ წუთშივე გეუნებდი, გარანტიას ვერ ვიძლევი, არ ვიძლევი გარანტიას, რომ ეს პირდაპირ თქვენზე ასრულდება, თქვენზე რეზონირდება. Რა ბავშვობაა ბოლოს-ბოლოს, რომ ეს აროს ინფორმაცია ცხოვრებაში გადაიტანოთ. Სულ გაფრთხილებთ, რომ არ დაპროგრამდეთ, არ დაპროგრამდეთ. Აქ ჩვეულებრივად ვშლით, თქვენ უბრალოდ მომისმინეთ. Მე ვცდილობ, რომ ყველაფერი ძალიან ლაითად მოგაწოდოთ, ძალიან მშვიდობიანად მოგაწოდოთ, ძალიან პოზიტიურად მოგაწოდოთ. Და არასოდეს არ ვარ მოწადინებული, რომ ვინმე ოჯახი დაანგრიოს, ვინმე მიატოვოს და ასე შემდეგ. Რას ისულელია? Აბა ვნახოთ ჩვენ ახლა. Აი ეს არის უბრალო ლატარიის პრინციპით. Მიყურეთ და გამხიარულდით, გავიღიმოთ ხალხო რა, გავიღიმოთ, არ შეიძლება, ნუ თუ ყველაფერში სერიოზულობა უნდა და სერიოზულად უნდა შევხედოთ ყველაფერს და გავატრაგიკულოთ. Არომ როგორ უნდა მართოს თქვენი ცხოვრება? Როგორ, რანაირად? Ადამიანს თავისი გონება თუ არ აქვს, იმას ვერ სტარო ვერ უშველის, ვერც ვერავინ ვერ უშველის, მამაზე ციერი ვერ უშველის. Tu ადამიანს თავის საკუთარი გონება არ აქვს. Რისთვის გვაქვს ჩვენი ტვინი, ჩვენი აზროვნება? Ჩვენ თვითონ უნდა ვმართოთ ჩვენი ცხოვრება და არა ტარო. ჩვეულებრივად გასართობი არხია. Მიიღეთ როგორც გასართობი არხი, მორჩა და გათავდა. Როგორც იუმორისტული არხი არსებობს, როგორც კომედი შოუ არსებობს, აი ისე. Ისე არის ეს ტაროს არხი, მორჩა. Როგორ შეიძლება ისე სერიოზულად შეხედოს ადამიანმა, რომ ყოველდღე ელოდებოდეს ჩემს ვიდეო გაშლას, რომ აბა რა სიტყვის, აბა რა სიტყვის, ეს უკვე მაპატიეთ, მაგრამ ავადმყოფობაა უკვე. Შეხედეთ ერთხელ, ხო? მორჩა. ჩაიფიქრეთ რამე, მოისმინეთ, დამთავრდა. Ნუ არ ჩაიციკლებით ახლა, მოდი ახლა ხვალ რა სიტყვის, მოდი ახლა ზეგ რა სიტყვის. Ეს არის უკვე დამოკიდებულება. დამოკიდებულებას არ უნდა იწვევდეს, არაფერი არ უნდა იწვევდეს თქვენს დამოკიდებულებას, არაფერი. თქვენ უნდა ქონდეთ თქვენი ჭკუა გონება. Და თქვენ თვითონ უნდა მართოთ თქვენი ცხოვრება. Ვინ ვარ მე? Ვინ ვარ მე? Მე რა უფლება მაქვს თქვენი ცხოვრება ვმართო? Ამ ნახატებს შეუძლიათ რომ ადამიანის ცხოვრება მართოს, შეხედეთ. Უბრალოდ შეიძლება რაღაცა დაემთხვეს, შეიძლება რაღაცა რეზონირდეს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ადამიანმა თავის ცხოვრება ამაზე ააგოს. ხალხო, პატარები ნუ იქნებით რა. ძალიან ცუდად ესმის ზოგს, რომ თითქოს მე მინდა, რომ ვიღაცას ოჯახი დავუნგრიო. Ვიღაცა დავაპროგრამო. Თან ამ დროს მე ხო ვიცი, რომ თქვენ გაფრთხილებთ ყველა ვიდეოში, გაფრთხილებთ, რომ არ დაპროგრამდეთ, სერიოზულად არ მიიღოთ. Სულ ვცდილობ, რომ პოზიტიური ინფორმაცია მოგაწოდოთ. თქვათ რაღაცას დავინახავ, ჩუმად გადავმალავ ხოლმე, რომ თქვენს მხედველობის არეში არ მოექცეს, რომ მართლა არ დაპროგრამდეთ. Იმიტომ რომ შეიძლება ზოგი ისე ფანატიკურად სჯეროდეს ტაროსი, რომ იმას რომ დავანახო, დაუშვათ რაღაც, აჰა, ელემენტარულად ეს რომ დავანახო, ხო? იმ წუთში წავა ფიქრებში, ვაი, აი ეს ამოვიდა და მორჩა, ჩემი ცხოვრება დამთავრებულია. არ შეიძლება ასე. არ შეიძლება ასე. არ შეიძლება. საკუთარი გონება უნდა იქონიეს ყველამ. Საკუთარი აზროვნება, საკუთარი გონება. Მოდით ნახოთ, აბა შევეკითხოთ ახლა ამ ულამაზეს დასთას, ნახეთ, აი, ამოვატრიალე და პირველი დასთა თურმე, პირველი არკანი ნახეთ რა ყოფილა. ხიარული გოგონა.
აი ეს ასოცირდება ეხლა თქვენთან, ხო? ვის ვინ შეხედავს ეხლა ამას ყველაზე სიამოვნება, ხო ესია? მხიარული, კმაყოფილი, ბედნიერი. ვის არ უნდა ბედნიერება, ვის არ უნდა კმაყოფილება? ეს თქვენ ხართ. აი ვნახოთ ეხლა. ხვალ რა დღია? ხვალ რა დღია? ორშაბათი. ხვალ არის ორშაბათი დღე, ხო? Modit orșabati dristuis, gavșli, hval dilit. Masi jubi. Ho, dreze hla razev sau obrobdit, ce-n ce-n sau obrobdit, energie vse, ho? Ai tkveni tkvili, tkven orni, tkven orni. Apa modit, ra energie bit realevs, tkven șoris, apa rogor hedavs lenormani, apa vnahot. Arda gana hept, vinaida nasiari sakme. Arda gana hept, tav, șef hedav džer, me. Turme meg martavt tkven. Kur sheizleba ase ra. Mocha skola es ra ari nolich gupis bavshebi vit ikserit. Ki batono, tavisuklat shemizlia gachvenot da nakhet. Tkveni tsqvili. Nakhet ra energiebi trialebs tkven orshi. Shekhetet. Shekhetet. Ramkhela pozitivi, ramkhela Bedniereba, ramhela bedniereba, gmertma bedniret gamqopot, chemokargebo. Gibatono daprogramdit. Rotsa kargs vambob, ifikreb kholot bednierebaze, kholot pozitivze, kholot kargze. Rom ikneba tkveni tskhoreba upro bednieri, upro kargi. Sheinakhet tu gnebavt. Gadauget foto, sheinakhet, ro ai eseti kargi informatsiuli arganebi amovida. Zedizet ertmanetze uketesi. Moglet ai eseti iqo dghevandeli taros gashla. Gavshale oshozen taro tkventvis. Da, visa obrat ese igi energiebze, ra energiebits trialebs tkven shoris. Tkvensa da mas shoris, anda im adamianebis mkhridanats, vins arian tkvens siakhlovishi, amkhanagebi megobrebi, ojakhis tsevrebi tu vins arian. Zogadat. Mshvidobiani kargi energetika. Aravitari magiuri zegavlena. Ubralot moshurneebi qavt bevri. Bevrs shurs tkveni urtiertoba da bevri mondomebulia rom tkven dashordet. Ai es ari. Ai amaze imushavet tkven shoris tu aris mqari siqvaruli da mqari grznoba. Mashin tkvenze veri mokmedebs es negativi. Veri mokmedebs. Imito ro siqvarulis energia aris zalian zlieri. Zalian. Siqvarulis energias ver moereva veraperi. Amitom gaazlieret tkven shoris siqvaruli chemokargebo meti pozitivi meti siqvaruli da meti ai ro tkven gaazlieret tkveni urtiertoba kavshirebi sulierebis doneze fizikur doneze ki era sulierebis doneze tqvileb shoris sadat sulierebis doneze khart magla kho rotsai suli tu qvart ertmaneti ai urtiertoba ari mqari kholo tu arto fizikur doneze uqvart ის არის განძირული დაშლისთვის და რღვევისთვის. ხო, რაც შეეხება სულიერებასაც, სულიერებას ასე ადვილად ვერ დაარღვევ, ვერა, როცა მაღალ მატერიებზეა საუბარი, სულიერებაზე სიყვარულზე, იქ უკვე გარეშე პირი ვერაფერს ვერ გააკეთებს, ვერაფერს. მოშურნე ადამიანი მაგიაც ვერ იმოქმედებს. თქვენ წარმოიდგინეთ, მაგია, მაგიაც უძლურია დიდი სიყვარულის წინაშე. Მოკლედ აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი საღამოს გაშლა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. Აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც გსურთ ტაროს გაშლა, მე მაგალითად უკვე ხალისი დამეკარგა. Მე უკვე ხალისი დამეკარგა, რომ პერსონალურად გავშალო ტარო.
შეგახსენებთ მაინც 599 577 343 ეს ნომერი ვიდეოს ქვემოთაც წერია. Იქ წერია Facebook-ის მისამართიც. Შეგიძლიათ Facebook-სადაც გადახვიდეთ. Აი ესეთნაირად შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგატყოფნა, წარმატება და ღვთის მფარველობა. Mama va să-și